ძვირფასოთელე მაყურებლებო, ახლა კი მივესალმოთ ჩვენ სტუმარს, ჩვენი სტუმარია საქართველოს ნაკრებისა და ესპანური ტენერიფეს კალათბურთელი გიორგი შერმადინი. აგერ აგერ ჯობი აგერ ბანდა რა იყოს ვინმე. რაცა მაგვარბენინა, რა გვარბენინა. მადლობა გიორგი პირველ რიგში, ეს აპლოდისმენტები ნამდვილად გეკუთვნის და პირველ რიგში მადლობთ რომ მოხვედი ჩემთან სტუმრად. დიდი მადლობა თქვენ მოწვევისთვის. ხო, საიდანაც არ უნდა მოდიოდე ორნაბიჯი ხარ, ახლა არ ვინერვიულებ იმას. ზაში იწვარ. ნუ დავიწყოთ მოლოცვით, გილოცავ რომ ესპანეთის საუკეთესო კალათბურთელად დაგასახელეს და შესაბამისად მადლობა, მადლობა. ამის დამადასტურებელი საუკეთესო მოვიდა. კი ბატონო, კი. და ძალიან კარგია და გილოცავ რომ წარმატებული ადამიანი, წარმატებული სპორტსმენი ხარ. ესე იგი, იმდენად წარმატებული ხარ, რომ უკვე თავისუფლად შეგიძლია პოლიტიკაშიც მოსვლა. თუკი გადაწყვეტ, რა თქმა უნდა. ეს პრიზი, როგორც ვიცი, გადმოგცეს რაღაც სპეციალურად მაღალ მთაზე. კი. აგიყვანეს და იქ ესპანეთში ყველაზე მაღალი მთა არის, კი. ტენერიფეზე. ხო. ანუ რა მაინტერესებს, შენ სასული იყავი თუ ისინი ავიდნენ და გადაიდნენ? არა, ძალიან საინტერესო იყო. მე ამაზე ხუმრობდით რაღაცებს, აი, კალათბურთელი ხარ, კაია და მაღალ მთაზეა კიდე კაი, წყალბურთელი რო არ ხარ, თუ არა მარიანის გმუში, ახლა ჩაძვერი 15 კილომეტრზე და პრიზს რო გადმოგცემენი. ესე იგი, როგორც ვახსენეთ, უკვე ამჟამად თამაშობ ესპანეთში და ახლა შენ გუნდს ქვია ლენოვო ტენერიფე. კი ბატონო, დიახ. ადრე როგორც მახსოვს ერქვა ტენერიფე იბერია სტარს, ხო? იბერო სტარ ტენერიფე, კი ბატონო. ანუ იბერიის ვარსკვლავი. კიდევ ერთ-ერთი მიზეზი იმისი, რომ დღეს გიორგი არის ჩვენი სტუმარი, გახლავთ ის შეუმეგობრებო, რომ გამწყინებული იბერია მარტო ამ კაცს აქნანა. ხო, ჯერჯერო. ესე იგი, ესპანეთში თამაშობ, მაგრამ ამჟამად, მაგრამ ისიც ვიცი, ახლა შენ წარსულს რომ გადავხედეთ, გადავავლეთ თვალ ბერ ქვეყანაში და გაქვს ნათამაშები. კალათბურთი მაგალითად იგივე საბერძნეთში შეგვიძლია გავიხსენოთ. კი, საბერძნეთი, იტალია, სლოვენია ერთი წელი ვიყავი, ისრაელი და ესპანეთში ვარ უკვე მე-7 წელია ვთამაშობ. კი ბატონო. მეც ვიყავი საბერძნეთში რო თამაშობდი, მაშინ ვიყავი ჩამოსული, თამაშის ყურება მინდოდა, მაგრამ რესტორანში წამიყვანეს. მაინც ტელევიზორით გიყურე. ჩაულებრივა. კი. არა და ბილეთი მქონდა VIP ლოჯაში ერთვის. არა და რამდენი ვიწოლე წინადღე შესაძრომად. შავი ემგენით, რა ქვია, ხრელებით, რომ გადამძვლალიყავით, რა თურმე ბილეთ დაარეკებით. რა ვიცი, მე უბრალოდ ყველაზე უფრო რომელი აი მაგალითად იგივე ბერძნები ისრაელში თამაშობდი, ესპანეთში რომელი უფრო ისე გახსენდება, თუ ასე შეიძლება ითქვათ, როგორი ხალხი არის ყველაზე სადგრძნობდი ისე თავს, თქვა მის კითხვა მინდა რა. ბერძნები ძალიან მაგრები არიან, ბერძნები ძალიან მაგარი ხალხია, მაგრამ არჩევას თუ იქნება ალბათ ესპანეთი უფრო რა. ესპანეთში. აი მართლაც აი ვინც არის ნაყოფილობა დამეთანხმება, აი ძალიან მაგარი ხალხია, ძალიან, ძალიან თბილები და რავი, ძალიან, ძალიან მეგობრულები და ძალიან საყვალები, ასე ვთქვათ რა. ყველაფერში როგორ ბაძავენ. ეკი, უნდათ ხო, ქართველები და ესპანელები ერთი ისო, ერთი ძირი გვაქვს, ერთიო და. ვეპატიჟები ჩამორძანით საქართველოში. ჩამოვლენ, მალე ჩამოვლენ. ყველა იმას აქ, რა ქვია, თავის დამახასიათებელი სპორტსმენებს
იუმორი რაღაცეები და ნუ თავს გადახტენილი ახლა რა თქმა უნდა ისტორიები და ამდენი წელია უცხოეთში ხარ და ნუ შესაბამისად შენს გიქნება რაიმე გასახსენებელი ბევრი ისეთი რაც უცნაურები არა შეიძლება ხიარული ისტორია რაღაც ამბავი იყო იყო ეგ იყო იყო ესე იგი ერთ მოყვები ეს 2000 ჩემ საქართველოს წავედი იყო ეს 2008 წელი. პირველად წავედი პანათინაიკოსში საბერძნეთის გუნდში. დავიწყეთ სეზონი 2008 წელს და ეს 2009 წელს ეს ბოლო ფინალური ეტაპია. ოლიმპიაკოსთან გვაქვს თამაშები და ერთ დღესაც ვარჯიში მორჩა სადაც საღამოს 8-9 საათი. მაშინ უცოლო ბიჭი ვარ რა. ცოლი არ ჩვენ მოზარდი ვარ კი. ახალგაზრდა ბიჭი ვარჯიში მორჩა და მივდივარ მაშინ სამწუხაროდ მართვის მოწმე არ მქონდა და ჩემ მეგობართან ერთად ჩემ გუნდელთან ერთად ვინც ჩემს გვერდზე ცხოვრობდა სახში იმასთან ერთად დავდიოდი ხოლმე ვარჯიში მივდივით მოდივით ერთად და ერთხელ მორჩა საღამოს ვარჯიში 8 საათია მივდივართ უკვე სიგნალეც არის უკვე სალამ გზაზე გავალთ იქ ერთი სვეტაფორი დგას რა და შევჩერდი ხა წითელზე სვეტაფორზე და გვერდზე დგას ერთი ლამაზი ქალბატონი ხო და შევთავაზე ხლა ანაირა ჩიამჩილია მაინ ხო აი ხო და შევთავაზე მეთქი აქ მივდივარ მაგრამად მივდივარ თუ გააწყობთ შეგიძლია გამოკვე წაგიყვანთ ხლა იმ ადგილას ხო და ამ გოგონა ამ ქალბატონმა მითხრა არაო მე ერთ-ერთი თქვენი ასისტენტ მწვლელის ისავარო გერლფრენდიო რა მეგობარი გოგოო ა მე თქვი აი ამაში კარგად იყავი მე თქვი ხა უნდა გამოვიდეს წამიყვანოს რა მე თქვი აი კარგად მაშინ გამიშტობი სადაც დავამიშტობი წავედი ჩვენ გზა ჩვეულებრივად მივედი სახს დავიძინე რაღაცა მე ორი დღეს მედიორ ვარჯიშზე და ჩვეულებრივად მედიორ რაღაც მე თქვი ვარჯიშოთ ხვალე ფინალური თამაში გვეწყება შევედი დარბაში და ერთი ორი კაცი შემომეფეთა ეგრევე იქ ეს გუნდის კაპიტანი გუში რა მოხდაო სერიოზულობით მეუნეო, კუში რა მოხდა? არაფერი მე წავედი სახში და სახში ვიყავ, რა უნდა მოხდარი? ხო. არა, რა მოხდა? აი გაეთ რო გახვედი, რა მოხდა? ვინ შეხვდა იქო? აი როში ვინ შეხვდა იქ რომ მითხრა მეთქი, უკვე მივხვდი რა შეიძლება იყოს საქმე რა. ხო, ნუ არის ამბავი რაღაცა. რაღაცა ცუდად არის საქმე, ხო? და ეხლა დავიწყე ფიქრი მეთქი ამ გოგოს რა უდრა მე ხვალ უთხარი ისე ზედმეტი. ხო და მეთქი რა მოხდა მეთქი რაღაცა იმის ერთ-ერთი ჩვენი ძნელის ის იყო მეთქი მეგობარი და შევთავაზე წამიყვანა სახში რა მოხდა მოს ქართველი ბიჭი ვარ რაღაცა მეთქი ძილობა რაღაცა კი ტოტა მეთქი გასავლოთ რაღაცა ხო და ესე იგიო ძალიან გაბრაზებულიო ეს ჩვენი ძნელიო და ესე იგი სახალხოდ ბოდიში უნდა სახალხო გუნდელებთან ერთად ბოდიში უნდა მოუხადო, იმიტომ თავს ძალიან შეურაცხყოფილად გძნობსო რა. ო და ფერი აღარა მაქვს, მეთქი რა გავქნა, მეთქი ეხლა და ჯელიკო ბროდოვიჩიც თავარი ძველია ჩვენ და სახეზე ფერი არა მაქვს, ვიძახი რა უკნა მეთქი. წამო მეთქი ეხლავე მოუხდი ბოდიში, კაც შევიღე, ხო შევიდე. რა პრობლემა? თან ფიქრობ რომელ გუნდში გადავიდე ეხლა, მეტყვი რა აქეთ. მაგრამ მართლა ჩემ აგენტს მივწერი, მეთქი ეხვეწები, რაღაცა საქმე ცუდად არის, რაღაცა გუნდიზებრა დაიწყეთ. ხო და кайო, მიდი, кай, იმასაკენიო, გამოიცვალე, არა, არ გამოიცვალო, წამოდი ეგრევე როგორც ახარო, ეს რაღაც ჩვეულებრივად მაცვია, შევედით 4-4 მცველეზე სამ კაბინეტში თავიანთ და ამან შეცამ დამილოდი შეაღო კარიამან და უთხრა ამან ბერძნულად უთხრა რაღაცა, ამან დაიწყო ბერძნულად დაუწყო. ახი, ახი, ნაუპრობ რაღაცები დაიწყო, რა, მეც რო გამეგო. ზო ხან ინგლისურად ეუბნო და ხან ბერძნულად და გამოხურა კარები, გამკაიარგინდაო, მერეო ვიდეოზე რომ შემოვალთო. მერე ისა შეეცადეო, რომ მომენტი როცა იქნებაო, ბოდიში მოუხადო. კაი, მეთქი წავედი ხა გამოიცვალე, რა მეთქი, ფლი აღარ შემიძლია, მეთქი რა როზე შევიდეთ, ბოდიში მოუხადო ამკაც. შევედით, ხა შევედით და ესე ვზიურთ, აი წარმოგიდგენთ ტელევიზია, ის ჩვენი ეს ეკრანი აქეთ არის ეს და ჩემს უკან ზის ეს თავარი ობრადოვიჩი და ერთ-ერთი მეორე ასისტენტი ზის თავში. ვინც ვიდეო მიყავს. ხო, ეხა ბიჭებო, არაზო საუთქე ერთი რაღაც. მთელი ერთი წელია უკვე იქავარ. ბიჭებო, ეხა სანამ ვიდეოს განხილვას დავიწყებთ, ვინმეს რამის თქმა ხომ არ გინდათ. ესეთი რაღაც არ უთქვია რა, ეხა 10 თვია იქავარ. ხოდა ვიფიქრე ეს უეჭველი ჩემი მომენტია, მე უნდა ბოდიში მოვხადო ამათ სიყვარულს. ხო, რო ამათ სიყვარულს რო ჩავერი. ამათ სიყვარულს შევახე. ხოდა ამან ამ კაპიტანმა ისე
გამოხედე, ადექიო. ადექიო და ეს შარუნას იასიკევიჩიც მაგდროს ჩვენთან არის, ეხლა ბარსას მთავარი ტრენერია რა და ეს ადექი ბიჭო რა შევი ადექი. ხო და მეთქი მე მინდა მეთქი თქვა. ორ სიტყვას გეტყვით მეთქი, ავდექი ფეხზე წამოვდექი ესე იგი და აი ერთი ავი სიცოცხლე გავათავი ეგე მართლა გეუნებით. ხო და ავდექი ფეხზე ესე იგი და ხო გიორგის მე რა მოხდა ვა გითხარიო რა სიტყვი ვიდეოზეო თამაშ ფინალზეო ხო და არა მეთქი ბატონო დიმიტრი თამაშზე არ მინდა მეთქი გუშინ მეთქი რაღაცა ჩვენი ცნელის შეყვარებულს მეთქი რაღაც შევთავაზე რომ წამიყვანა სახში თქო რა და აი ბოდიში მინდა მოუხადო რა აი მოთახში არ ერთი 50 კვადრატული იყო ესეთ 8 წყდა სიცილი მოთახში აი სად გავსულიყავი და სად შევძვალიყავი არ ვიცოდი თურმე დადგეს ეს სპექტაკლი სპეციალური იმ ღამეს ხო უთხრა ხა ამ გოგო ამ თავის შეყვარებულსო გიორგი მე ესე მითხრაო რა ამ ასისტენტმა დაურეკა მთავარ ტრენერს, ესე მოხდა რაღაცა გაუკეთოთო, რაღაც ხუმრობა. ხუმრობა. აა გვიძახი მეთქი ამ ხუმრობას მეთქი შეეწირა ჩემი კარიერა რა. ვაი. მაგენის ბრალია რო ნერვიულეს, განს და 10 სანტიმეტრით მაღალი იქნებოდა ახლა. აბა. კიდე მეთქი ამის გუნდა გამაგდეს. ესე იგი აუცილებლად თუნდაც ახსენო, როცა გიორგი შერვანდინი იყავს, სურათ არაფთ არ შეიძლება რო არ ახსენო ჯამლეთ ხუხაშვილი, ბატონი ჯამლეთი. კი. ესე იგი რამდენჯერაც მაგალითად დაურეკავ ბატონ ჯამლეთს, ალო ბატონო ჯამლეთ, ნიკა არაბიძე გაწუხებთ. და ოღონდ ნიწყებს ბოლოს ამბობს გამარჯობას და ნიკა თუ ადევნე თვალყური ესპანეთის ჩემპიონატ წინაგვირაში გიორგი მგვასახელა და იწყებს იმ პირაში რამდენი 22 გოლა 12 მოხსნა და გადაცემა გამარჯობა ბოლოს მეტყვის გამარჯობა მესიჯები არ მოგდის ხოლმე ბატონ ჯამლისგან? კი, კაცო, რომ ძალიან კარგი ურთიერთო და კარგი ადამიანია, რა თქმა უნდა. მაგრამ ერთი კიდე ერთი ისტორია გამახსენდება, მაგარი ჩვენი მეგობრის ქორწილი და ბატონ ჯამლეთი გარდა და საჩუქრად მინდა სიძე დედოფალს გადავცე მილიონი. მერე ეს ჩვენი მეგობარი მეუბნება ვიღაცას ფულის მოტანა უნდა და ყველა სახს აიღო ეს ფულიო. იმიტომ რომ კაც მილიონს თუ აძლევს რაღაც ჩემია 200 ლარი 300 500 ლარი თურმე სუნამორუ აი ეს რა ქვია ახლა თვალებს ის თუბრები ქორწილის სუნამო აჩუქა და ხუმრობი თქვა რომ მილიონი ესე იგი ჩამოვედი აქ თბილისში შეხვდი ახლა რაღაც შეხვედრები ქონა და პირველ სასას მეუნებიან, ესე იგი ბატონი ჯამლეთი ყოველ შენ თამაშის მერე გვიგზავნის WhatsApp-ში მესიჯებს. ხო და მეთქი არ არის გასაკვირი, კაცო, ხანდახან ამ ჯგუფში მეც ხვდები ხოლმე პირადად. თამაშის მერე ხა შალოვიჩი იშვიათად თუ მომწერს მესიჯს, ისაც მომდის ხოლმე თამაშის მერე რა. ესე რეკავს ხოლმე რა და ხა ხსნე ხა ბატონ ჯამლეთს მესიჯს და წერს. გილოცავ დღეს შერმადინი MVP გახდა. ეს ყაზე დიდი მადლობა. დიდი მადლობა გილოცავ ბატონო ჯამლეთს. ახლა კარგია რომ გამაგერ. არა ახლა მე დარწმუნებული ვარ ამ გადაცემას ახლა. უყურებს ბატონო ჯამლეთს და ნუ ასეთი კომენტარები ექნება ხახში ხო კომენტატორც რომელი ჯერ ისაც კომენტატორ. ნო კარგი ბიჭია ნიკა არაბიძე კარგად ხუმრობს, მაგრამ გიორგი შერმადინი ჩემი გაზრდილია. ბენდმაც კარგად დაუგრა, მაგრამ გიორგი დაიცა ჩემი გაზრდილია. ესე იგი 2022 წელს ჩვენ ვიქნებით მასპინძელი ქვეყანა. დიახ. როგორ ხვდებით შენ უფრო ხარ ახლა საქმის კურსში ამ ყველაფერს, როგორ ვიცი ახალი სპორტის სასახლეც. დიახ. შენდება, ანუ მომზადებულები ვიქნებით თუ ცოტა დაგჭირდება ქართული სუფრის დახმარება. არა, სუფრაც საჭიროა, რა თქმა უნდა, ახლა სუფრაც საჭიროა და განსხვავებულები. მაგრამ ზათ არის. მართლაც აი ძალიან მაგარი რაღაც ხდება ევროპის ჩემპიონატის ეს ჩვენი ჯგუფი ტარდება ჩვენს თბილისში, ახალ სპორტსახლე შენდება და სავარაუდოდ უკვე მალე ძამთავრდება მშენებლობა. ერთი მოლოდინი ამის. ჩვენი გულშემატკივარია ძალიან გახარებული ამით. სიტყვაზე ვთამაშობთ ევრობასკეტს, სადღაც არის ხორვატიაში, სლოვენიაში.
ეხლა ძალიან ცოტა ქართული გულშემატკივარი ვერ მოყვებოდა და აგერ ეხლა ჩვენ თბილისში ტარდება ეს 15000-იანი დარბაზი შენდება და შეეძლებათ ეხლა რომ ეს გააოს ან წარმოიდგინეთ რომ გაიშევსება ეს 15000 ბატონო და სიამოვნებით დარბაზ გალადოდით ახლა რადიოა და აქრომ ნო ფედერაციასაც ძალიან დიდი მადლობა ამისთვის რა. კი ბატონო, აუცილებლად. ესე იგი, იმ კომპლიმენტებთან ერთად, რომელზეც გითხარით უკვე და კიდე გეტყვით და ნამდვილად ის ახურებთ ამას, მინდა საყვადურის გითხრათ რა. ცოტა მარტო შენ კი არა, ზოგადად ჩვენი ნაკრების კალათბურთელებს მაგალითად. მინდა ყველა საყვადური გითხრათ, იმიტომ რომ სოფლიოზე და ევროპაზე სულ გავდივართ კალათბურთში. სულ გავდივართ სოფლიოზე და ყუთაები მე ნერვიულობით. დაილოცოს ფეხბურთი. ხო არ მინდა გამერულოს ზერმე. არაცა. წამოწოლი ვარ ახლა ევროპის ჩემპიონატს უყურე, მინდა უყურე, მინდა რომ წააგებენ, მოიგებენ, ვინ არის? აი. გავლენ ჩვენებიც გავლენ, ჩვენებიც. ვაი. ჩვენები გავიდა თერჯოლაში, ერთი კაი სტადიონი ჩემზე იყოს, მე გავაკეთებ. გიორგი, ერთი ესეთი აქტუალური კითხვა უნდა დაგის, ანუ პანდემიის პერიოდში მოგვიწია ხა ცხოვრება ეს ბოლო ერთი წელიწადი. ცოტა მე დაცრა თუ გაკეთებული? არა, ჯერ. პრინციპი შენ ადგინაც რომ 12 მეტრიანი დისტანცია ისა და დასული გაქვს. ესე იგი, სიმაღლით რამდენი ხარ, გიორგი? 216. 2 მეტრი და 16 სანტიმეტრი. 2 მეტრი და 16 სანტიმეტრი. საერთოდ აი მაგალითად პოპულარული ადამიანს ახლა როცა ზედმეტნაკლებად გცნობს ადამიანი. ამას თავისი პლუსებიც აქვს და მინუსებიც. ანუ რა თქმა უნდა საბოლოო ჯამში კარგია რომ ყველას უყარხა პატივისცემს. მაგალითად აი რო ავიღოთ ჩემს შემთხვევაში. აქ თავისი ამას უარყოფითი ხარეებიც. მაგალითად ძალიან მიჭირს ხოლმე ქორწილში. იმიტომ რომ კოცრის ყველა თან კაცები და თან თრალი კაცები და ლოყით ვიბა გზაში მეიურ რაც იყოს სოფრაზე ყველაფერი ხოდა შენ შემთხვევაში ახლა შენ ისაც ხარ რა ქვია პოპულარული ხარ თავისთავად და თან გაკიდე სიმაღლე მაღალი ხარ და ამასაც აქ თავისი პლუსები და მინუსები ხო თუ არ დავიკუზე ვერ მაკოცები ხო ხო მაგალითად ხო მაგალითად ახლა ერთად რომ მივდიოდეთ მე და შენ და ფული დავინახო ძიზო ვერ მომასრა მაგებას მაგალითად მინუსი აქვს კიდე მაღალი რო ხარ შეიძლება საქართველოსში ოღონდ ხარის გაწაბოღებული ცელოფანი მიგაკრა სახეზე არის მინუსი პლუსი მაგალითად წეხა რაღაც უფრო ახსენე პლუსი რა აქვს 30 კაციან სუფრაზე შენ ერთი ადგილიდან ჩამოართო ყველას ხელს. კი ბატონო. მე რო ჩამოვლ დაღლილი ვარ უკვე ყველასო. ხა ხო კიდე რა მაგალითად მე უფრო მალე ვიძინებ. ო სად შენ რო დაიხრები და დადებალის ეთავს და სად მე ერთ სამში პლუსი კიდე რა აქვს. პლუსი აქვს იმ მზის ჩასვლა შემზე დიდხანს უყურებს. ჩემი ჩემთვის რა ჩასულია და შეიძლება კიდე უყურებს ინჩასა. ხო, ასევე პლუსი აქვს მაგალითად ის, რომ ელვაშა საკრავის ხმა თუ მოგწონს. კი. ხო, უდიდხას მოუსვენ. კი ბატონო. კითხო ერთი კითხვა იმისგან ხალხისგან, აბა რას მეუნებიან ხოლმე? აა, რას გას მეკითხებიან ხოლმე? ხო, დავდივარ ახლა ქუჩაში. ერთი დედან ამხელა ბიჭია. შემდეგ კითხვა რა არის? შემდეგ სად გაიზარდე? სად გაიზარდე, კი ბატონო. ამხელა რასჭამ? რასჭამ, კი ბატონო. ფეხებში ას გიყრიდნენ. მაღლა რო გორი ამინდია? მართალი ხარ, ეგეც მართალია. ესე იგი, ჩემო გიორგი, კიდე რა მინდა რო გთხოვო რა. ერთი ბიჭი მყავს სხვადასხვა ძალიან პერსპექტიული კალათბურთელი არი და მართლა კარგი ბიჭია, ხა მე რეკომენდაციას ცუდს არ გავუწევ და არ გეუბნები ახლა რომ აი ზამაიც ესპანეთში წაიყვანო და იქა თამაშიო. იყო საქართველოს ნაკრებში თამაშოს არ იქნება პრობლემა. შემიძლია წავიყვან თუ კაი მონაცემები აქვს. ნახოთ აბა და შენ შეხედულება მაინც პროფესიონალის მაინც სხვა არის. ბატონო. ლებრონა, შემოდი. აი გიორგი შერმადინი გაიცანი აი ცერტი ავდგე.
Bizi bici taşı. Hello, my friend. Hello. Robert Zandevich. So-so. So-so. Very good. Kiwi papawa. Asia Monua. Why, chef, kiwi papawa. Sahel Nagwaris Ramoklegat. Pata Shoris, chef of Georgi, the Tavda Balivici, as Pata Shoris, Ara, Italian, is at the Tavidan Dice for Ragbit. Ragbshi, Tavidan Mara. ერთი ორი რესტორ დაამიწეს. გურთის მაგივრად. მე თავის ტკივილები ხონდა და დაალება თავი და მიაწვა უკვე თავის თავი იპოვა კალათბურთში. კალათბურთში. რაშასთან შტანგას უეწეოდა ეს ხო არისო? ო, მაშინ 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 შტანგაზე იყო. ის დამაპატით რაღაცა. ეს ვერ ვარ ფორმაში რა იქეთ უშენ. ფაჩულიას დავიჭესვე თამაში კალათბურთში და Zazan Burtiana Champena Parsh. I'm going to tell you what I'm going to do. I'm going to tell you what Սպատաշորիս ու պրոբլեմ ոկացի ու է, մոգլետ հերթի վիզարմակ պասպորջ չտորը, եսի ան արձմինդա, չեմ ու գիյորգի արձմինդա, ասպ չու ենի ուրոտ կոնպորտուլատ վեծեմի չեմ ու դանշի, ու բրոլոտ դիտխան զարունակավա չերոտ, իմի Ali da mezan da bali. Ural psikologi uri momenti ya xoxte be. Ya da magoç dan eka ura gaza vitamin evsua, vitamin evsua ura gaza evi da uke ormuz dahti santimetre magoç momente buli uke. Uke. Leus Leus iram. Ormuz dahti ruak momente buli ram kela yuko. Ana xla patara ki uanda ura gaza. Mara tuvi xule ne. Nas Leu nahe nahe. Uke zan tuvi. Konte mi nahe ro gurak mozdi. Tan es siseni. Tatu ebi. Tan di Leus iak. E sul varjiş. Stan ახლა რაც არის მოსული ეს ნახევარია წელსკვევი დიქარი დარჩენილი ვარჯიშთა ისე ვარჯიშია არა მარტო ხუბრობა იქით იყოს და შეგედე ფლათ ახლა ესეთი თასით ვერ იტრაბახებს ჩემი გივიკო მაგრამ გივიზაც აქვს აღებული თასი გივი ანაკე ო Amit şeyle bu. Egizliye nafı. Amit gans kalbı bu davlu çeyle bu. Kim atar? Oğun arağı. Xor. Xor ama viras nere gazı. Bak hele gazı. Xor nisa bu kete şuna kadar dur teli gazı. Tamam şimdi bir şey. Amit da odak esat. Kim atar? Esat da odak. Ես ոտավ ես ու պրո պերսպեկտիվ եմ ուսյած։ Ես եգի, խումրովա եկի տիկոց գիվի, դա մոտի մարդլա աչյանութ, աշյագի ձլիա։ Միտի գիվի։ Aba. Tanu, tatanu. Kul tanta so uçkot manubu. Silpo kavebo, mon kavebo uçkot manubu. Leksi ki ara, kalat burtse git kare, kalat burti, leksi. A kal vashi çota una vivarji şo, ise, ise argamo uva, hoxte bi, aha, hetito uç, vivarji, moklet, kavroç, moklet. Met zavu edir, aha, çota su vivarji şem, gavkurde bi dar, avi çi tudak çir de bit, vicevs, ragaça şeme hviyan eta, şez bot aseptal vik nebi kutxe. Tasi dertçi. Ara uşağız. Ara amis martı odan da var. Oğur şeyiz de var. Aravits ayırı. Kemo Georgi, sen hem sağubar da olsun olur. Uğrarod. Minda, kitko sağım oğlu beklemeye biz şey sahip. Anu agrzelep, espanetçi, ise moğaz eobaz. Ki, ki. Ki de huara gakta uşağız. Ki de ertik ve kanatro gamutsadır. Oğuri. Ara ara indeni gal inden kırkana çıkıyor abiro. Ortalayan ortalayan her şey kulübe makus ki diyecek çünkü not enerji festan. Ekle es aset ko da söyle biz de gibi gök. İvlesiz bolos her onun inakle biz vardı şey bir skrip saat ol kuryani kempi gök. Mala es marto vardı tamamı bir alık ne batels. Tamamı sadece Ağustos şu vardı skrip şu kadar çaval enerji fest.
მოკლე ჩემო გიორგი, მე კიდევ ერთხელ მინდა მადლობა გადაგიხადო და ამ თას ახლა გაგატან. მაგრამ გაისათრო ჩამოხვალ. კიდევ უნდა ჩამოვიტანო აუცილებლად ეს. მეორესაც მოვიგებ და გაჩქი. კი ბატონო. ჩემო გიორგი, მე მინდა წარმატებები გისურვო, დიდი მადლობა მინდა გადაგიხადო მომზანებისთვის და კიდევ არაერთხელ გაგეხარებიოს ქართველი გულშემატკივრის გულიშანი წარმატებები შეეულო. დიდი მადლობა. დიდი მადლობა გიორგი, შერმადინი გახდა ჩვენი დღევანდელი შოუს სტუმარი. ძვირფასო ბატონებო და ქალბატონებო დღეისათვის სულ ეს იყო მე საუკეთესო სურვილებით უნდა დაგემშვიდობოთ და შეგახსენოთ რომ ჩვენ ერთმანეთს მომავალ ხუთშაბათ საღამოს 10 საათზე ფორმულას ეთერში შევხვდებით დარჩი ჩვენ ახსე არ გადართო წინ ძალიან საინტერესო ყვითელი ყუთი გელოდებათ კარგად ბრძანდებოდეთ Thank you.